მიუღებელია დაცინვა სხვაზე. მე თუ გინდა დამცინე, იმიტომ რომ მე პროფესიულად ვარ მომართული, რომ დამცინებ, ჩემი რეაქციით ისწავლო. ანუ მე ვარ მასწავლებელი. აგრესორი არა ვარ. ანუ მე უნდა გასწავლო დაცინვის დროს რას აკეთებს კარგი ადამიანი და ნორმალური ადამიანი, მე უნდა გასწავლო ლანძღვის დროს რას აკეთებს ნორმალური ადამიანი, მე უნდა გასწავლო ჭამის დროს რას აკეთებს სხვასთან ნორმალური ადამიანი, მე უნდა გასწავლო უშუალო ურთიერთობა რა არის. 12 წელი უნდა გასწავლო ეს, ან 6 წელი უნდა გასწავლო ეს. მე უნდა გასწავლო ჩემი კოლეგა რომ შემოვა, რომ გავეხუმრე კლასთან ერთად თუ ესე ვუთხარი ხელით. ანუ გულწრფელი ვარ, რა არის გულწრფელობა თუ მე უნდა გასწავლო რომ შენ ხარ დიდი. ანუ დიდობის განცდა უნდა ჩამოგიყალიბო და ეგ უნდა გასწავლო. ანუ ეს უნდა გასწავლო ისტორიასთან ერთად. ისტორიასთან ერთად.